გარემოს დაცვითი სტრატეგია წარადგინა გიგლა აგულაშვილმა გარემოს დაცვის კომიტეტის ხდომაზე. მან გარემოს დაცვის კუთხით კომპლექსურ ღონისძიებებზე ისაუბრა, მათ შორის მოსახლეობის მეტჩართულობასა და ინფორმირებაზე. დეპუტატები დღეს ჭიათურაში შექმნილი ეკოლოგიური მდგომარეობითაც დაინტერესდნენ და როგორც მინისტრმა აღნიშნა, ვითარების უკეთ შესასწავლად სპეციალური ჯგუფი იქმნება. იყო კონკრეტული თემები, კონკრეტული საკითხები, რომელიც მიმდარე ეტაპზე აწუხებს როგორც დეპუტატებს, ასევე მოსახლეობას და ვისაუბრეთ მათი გადაჭრის გზებზე. მაგალითისათვის ჭიათურაში შექმნილი ეკოლოგიური ვითარების და აი ამ პრობლემების გადაჭრისათვის შევთანხმდით, რომ მოახლოეს მომავალში ჩავნიშნავთ გასვლის ხდომას.